მოგესალმებით ამ ვიდეოში მინდა ვილაპარაკო ბლოგით თევზაობაზე. საუბარობ დასახსენებ ბევრი რაღაცა არის, შეუძლებთ მოკლედ და გასაგებად ვილაპარაკო. ნაწილს აქ ვილაპარაკებ, ნაწილს უშუალოდ პროცესიდან განახებთ. ფოტოებსაც დავურთავ ვიდეოს, რომ უფრო გასაგები იყოს. დავიწყოთ თვითონ კვოკით. კვოკი გამოიყენება მარტო ლოქოზე სათევზაოდ, სხვა თევზი არ რეაგირებს, ეს ყველგან ეგ ინფორმაცია დადასტურებულოთ, რომ სხვა თევზი არ რეაგირებს. კვოკი შეიძლება იყოს ხის, შეიძლება იყოს მეტალი, შეიძლება იყოს კარბონის, პლასმასის, ბევრი მასალისგან შეიძლება იყოს გაკეთებული. განსხვავება არის ძალიან ბევრ რამეში, როგორც თავში, ასევე ფეხში, ხელის მოსაკიდებში, თვითონ ფორმაშიც, დახრილობაშიც. აი რადიკალურად სხვადასხვანაირი კვოკები არის. მთავარია ჯამში, რომ კვოკი მუშაობდეს ლოქოზე, ქონდეს კაი ვიბრაცია, კარგი ხმა და მთავარია, რომ თვითონ პატრონზე იყოს მორგებული. გამოვიცვალე მე ძალიან ბევრი კვოკი, ბოლოს მივედი აი ესეთ ფორმებამდე, აი ესეთი დახრილი. თავის დასაწყისში და ხელის მოსაკიდებს შორის არის 90 გრადუსიანი კუთხის დახრა. Ну, ჩემთვის ყველაზე კომფორტული ესეთი. ასევე შეიძლება იყოს თავი ყელი კონდეს, შეიძლება ცრემლის ფერი კონდეს, შეიძლება მრგვალი იყოს, როგორც ესენი არის, შეიძლება გამოღუნული იყოს, შეიძლება შეღუნული. მოკლედ ძალიან ბევრნაირი კოკი არსებობს. მოკლედ ვიტყვი კოკის თეორია ზოგადად. კოკზე სათევზაო, კოკით სათევზაოთ, გვჭირდება ნავი, ეხოლოტი, რაც განახებს თევზის სადარი რელიეფი და ასე შემდეგ, წყლის ტემპერატურა. კოკი ანკეს, მეტი ესეთი მნიშვნელოვანი არაფერი საჭირო არ არის. ეხოლოტი არის ორი ნაწილისგან შედგება, არის ეკრანი და თავი, რაც უშვებს სხივებს და რაც გვაძლევს ინფორმაციას. მე ანკესის მაგერად ხმარობ ესეთ ხეზე დახვეულ უბრალოდ თოკს. არის დახვეული თოკი, სიმძიმე, კარაბინი. ჩემთვის უფრო მარტივია, მაგრამ ზოგადად ის რო არა აქვს ბაიტრანერი ფრიქციონი, ყველაფრის გაკეთება გიწევს ხელით, მაგრამ უფრო ჩემთვის უფრო მოსახერხებელი არის ყოველთვის ზვა მიჭირავს ხელში, გძნობ ვიბრაციას ლოკომოდის, არმოდის, ნულაშები შეეხო, როგორ ხაჩავს. ძალიან დიდი მასალა და ბევრი ეს ალაპარაკო და ზოგადად სასწავლებელი არის, სანამ ლოკო მოგვცემს ჩარტმას და ჩვენს სატყუარა შეეხება და ორი იმდენი სასწავლე არის, მე ამის სწორად გამოყენება. ძალიან ხშირი არის, როცა უბრალოდ დაკაჩავს ლოკო, ამოუკრავთ და უბრალოდ არ ჯდება. მაგაში ეს თოკი უფრო მეხმარება მე, მაგრამ სხვა მეგობრები ამაში არ მეთანხმებიან, ყველა ძირითადად ხმარობს ანკეს, ის უფრო მარტივია, ну მე ეს უფრო სიამოვნებს, ხელით ამოყვანა უფრო ისეთი არის ჩემთვის. ჭირდებათ ანკესი, ჭირდებათ ღუზა, ან ჩემ შემთხვევაში ვიყენებ აფრას. აფრა შეიძლება იყოს ბევრნაირი, მე ხმარობ ესეთ მასალას ხმარობ ხოლმე ეს მეგობარმა მაჩუკა იყიდა ლილოში. მასალა შეიძლება იყოს საწვიმარი, ну ერთადერთი რაც ევალება, რომ წყალს უძლებდეს, არ უნდა ინესტებოდეს, არ უნდა ალტებოდეს. ამას ვაბა უშუალოდ ნავზე, წყალი ეჯახება და ну ამ მეთოდით აჩერებს ნავს. არის ბევრნაირი აფრები, არის გოდორის პრინციპით, დიდ მრგვალ ნაჭერში შედის წყალი და პატარა დირკაში გამოდის. ეგეც კარგად აჩერებს ნავს, ну ვის როგორ ურჩევნია. რა შეეხება სადავეს ხმარობ დაახლოებით 1 მეტრიანს. სიმძიმე ჯამში მაქვს 250 გრამი, რომ ეხოლოტის ხივიდან არ გავიდეს დინებაში და კარგად ჩანდეს. ამ ყველაფერს უშუალოდ პროცესის დროს უფრო კარგად განახებთ. სხვა ესეთი მეტი აღჭურულობა არ არის. ეხოლოტი მე ხა შევცვალე, წელს ვიყიდე $36,000 გადაიხადა მეუღლე მაჩუკა. მაქამდე თევზაობდი $100-იანი ლოურანსით, ისიც კარგად მუშავდა. ნუ ეს უბრალოდ უფრო კომფორტი არის, აქვს რუკები, აქვს რამოდენიმე ხედვის რეჟიმი, უფრო მეხმარება კარგად დავინახო ლოქო. თუმცა აუცილებელი არ არის $100-ის გადახდა, $100-იანი ეხოლოტითაც შეიძლება ლოქოს დაჭერა, 5 წელი $100-იანი ეხოლოტით თევზაობი და საკმაოდ კარგად. სალაპარაკო და ესეთი კიდე არის, გჭირდება
ელექტრო ბატარეა, აკუმულატორი. კარგი იქნება თუ ორ აკუმულატორს ატარებთ ერთად, ერთის და დაჯდომის შემთხვევაში. სხვა ესე მეტი სალაპარაკო არ არის, უფრო პრაქტიკიდან გამომდინარე განახებთ რაღაცებს. ზოგადად ეს კოკი თევზაობა ძალიან ძნელი არის. დაახლოებით ერთი წელი ვსწავლობდი მე ჩემ მეგობარმა სოსომ პირველივე წასვლაზე დაიჭირა და უკვე ბევრია დაინტერესებული და წელს ვინც იყო წასული ყველამ დაიჭირა. მე ცოტა გამიგრძელდა, მე დავიწყე 2017-ში თევზაობა, ერთი წელი დაახლოებით ვერ დავიჭირე საერთოდ ვერაფერი და აგვისტოს თუ სექტემბერს დავიჭირე, სადაც კილო 2 კილოიანი ვოკ. ძალიან დიდი ცოდნა უნდა ჩარტყმას, ეხა შევალ განახებთ. ჩარტყმა შეგიძლიათ წყალში შეხუდეთ და უბრალოდ ივაჯიროთ ფეხზე გაიხადოთ და ფეხის გულებზე იგზნობთ ვიბრაციას. კარგად როცა ჩარტყავთ ფეხის გულებზე იგზნობთ. ჩარტყმას რაც შეეხება, აქ ახსნიდა შემდეგ კიდე გავიმეორებ. დაახლოებით რაღაც ძალით ჩადის ეს თავი ამოსვლისას, მაჯას ჩქარა ამოძრავებთ, ამორტყმისას კეთდება ჰაერის ბუშტი და სკდება და აქ დიდი ვიბრაცია. ეს არავინ არ იცის ამ ვიბრაციაზე ხის ზიანდება, დედალი მამალს რაღაც ხმას აგებინებს, ბევრი ვარიანტი არის და მე ესე დადასტურებით არ ვიცი. ჩემი აზრით უბრალოდ ვიბრაცია აღიზიანებს ლოქოს, იწყებს ზევნას, რა აღიზიანებს. ამ დროს ეხლოდი თქვენ უყურებთ, ამოსულია ლოქო, ჩასულია თქვენ სატყუარასთან რამხე რამდენად ახლოს არის და ხდება უბრალოდ შეტევა, ლოქოს დაჭერა. აქვე ვიტყვირო, ძალიან კარგი არის ასევე ლოქოს თუ გაუშვებთ, იმიტომ რომ თბილისის ზღვაზე პრაქტიკულად ძალიან ცოტა არის დარჩენილი, ალგეზეც რავის თუ გავამრავლებთ ძალიან კარგს ვიტყვით. ეხა უშუალოდ განახებთ რა როგორ მიყენია, იმიტომ რომ თევზაობ დაახლოებით 6 წელია და ბევრი რამე შევცვალე, ბევრი რამე პრაქტიკაში მე რაც ვიცვალე, ის თქვენ რო არიწვალოთ, მაგებს განახებთ. პირველ რიგში ნავზე თუ ნიჩბებს ხმარობთ, ხშირად მოგიწევთ ამ პლასმასის შეცვლა, ახალ კოლიბრის ნავებს ეს გაუმჯობესებული აქვს. ნუ თუ ეს პლასმასის არის, ტოკართან აუცილებლად მისასვლელი იქნებით და გადასაკეთებელი იქნებით. ადრე თუ ქვენ ეს რეზბა მაინც მოწდება. ნავში მაქოსაფთხოებისთვის ამატებულია ესეთი თოკი, რასაც ვიბავ კამარზე კარაბინით, რომ უსაფრთხოდ ვიყო და არ მოხდეს ჩემი რაღაც გადაგდება, ჩათრევა. რა შეიძლება? ეხლა ეხლოტი მაქვს ესეთ ხეზე დამაგრებული, 360 გრადუსით მიძრაობს. სკამის და სამაგრზე მოკ თვითონ ესე გაკეთებული. ეს სამაგრი არის ბევრნაირი, ყენდება უშუალოდ აკეთებენ, რა ქვია, წყლის მილებისგან აკეთებენ, უთოთი ამ დიამეტრი ამისი არ მახსოვს ზუსტად, სადაც 38 იყო თუ სწორად ხდები, სწორად მახსოვს. ყენდება ეხოლოტის ეკრანი, აქეთ მხარეს ჯოხი საიდანაც იყურება, მიდის სხივები დაბლით. ასევე დაგჭირდებათ ესეთი ყუთი, სადაც თავის ფანარი იქნება, ნუ მე პარკიც მაქვს. დანა, კარაბინები, ნუ ამას ხმარობ ძირითადად. აი ესეთ თოკებსაც თუ დაუყენებთ, კარგი იქნება, არ გადავარდება უკან. აქვს მაქ ეხოლოტი. აი ესეთ სადავეს ხმარ, სადავე დაახლოებით 1 მეტრიანი. აი ესეთი. აქვე გამომჩა ის, რომ კოკი თუ ხის არის, ჭირდება სპეციალური ხის ლაკი ყოველი თევზაობის მერე უნდა გაამშრმე, ვამშრალებ ხოლმე, რა ვიცი. დებ ამაში ვინახავ, იმიტომ რომ ამის თავი თუ დაზიანდა, ახალი არის საყიდები. აფრას კიდე რა შეიძლება, შეიძლება უბრალოდ ქვისგან გააკეთოთ ბუიოკი, ქვას იღებ, ამაგრებ თოკს, ჩააგდებ წყალში, თოკის ბოლოს აკეთებ კვანც, ბოთლს, რო არ დაიკარგოს ეს და ებმებ მარტივად.
ეგ შეიძლება მაშინ, როდესაც გოგითევზობისას უფრო კარგი არის ეგ ვარიანტი, იმიტომ რომ დინება არ წაგიღებს გოგით მუშაობისას, შემოდის და შემოდის სხვადასხვა ლოქოვი, მაგალითად თუ ვართ აი თბილისის ზღვაზე არის მაგალითად ჩანჩქერთან შამაი, როდესაც არის აგვისტოში შესული და ცივი წყალი ჩამოდის და ხშირად იქ შემოდის ლოქო, უბრალოდ ვაკეთებ ბუიოქს და მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა ლოქოები შემოდიან. მეორე ვარიანტი ეს არის, შედიხარ, აკეთებ აფრას, ოდნავ დინებაზე მიუყვები და ათვალერებ მთელ ერიკს, ესე ვთქვათ. ეგეც ძალიან კარგი არის. კიდე ეს აფრა წყალქვეშა, იმიტომ მომწონს, რომ მე მატორს ახა ავხმარო, ამას ხელში ვიჭერ ხოლმე ესე, ქარი უბერავს და ნავს კარგი სიჩქარით. კარგი სიჩქარით მიყავს ნავი ვისვენებ ხოლმე, ბევრად ჩქარა ვიდრე ნიჩბებით დავდივარ ხოლმე. სხვა ესეთი სალაპარაკო არაფერი არა, ამას მარტივად თავხსნი. აქ მაგ დამაგრებული რკინის ტუბა, აქეთ წყლის ტუბა არის მსუბუქი, ბოლოში მაგ ესეთი ბოთლი რო არ ჩაიძიროს და იდივდიოს. ეს თუ ჩაიძირა, მე ხოლოდი ხედავს ამას და გიშლის ზოგადად თევზაობაში. ამას გვერდი დავნებ, თუ კიდე აი ესეთი დინება, ეხა კიდე კარგი დინება, თუ შედარებით ნაკლები დინება არის, ამებს ხსნი. აი მაგ პროცესსაც განახებ. ამებს კარაბინებზე უბრალოდ ხსნი და კარაბინებს აქვამახებ. ეს უბრალოდ ჩაშვებულია და რაღაც წინაღობაც კი აჩერებს ნავს. ეგეც ძალიან კომფორტული არის. რა შეეხება ამიდებს ზოგადად. და რატო არის ზოგადად რთული გოგითევზაობა? ძალიან რთულია პირველ რიგში, იმიტომ რომ კარგად უნდა იცოდეთ გოგის ჩარტმა და ახლობებით 1 წელი მინიმუმ არის საჭირო, რომ რაღაც დონეზე ისწავლო. და ახლობებით 2-3 კვირაში ისწავლობ ისეთ დონეზე უკვე, რომ შეიძლება წასვლა და თევზაობა. მაგრამ აი ღრმა წყალში როგორ ჩარტყა, იქ როცა ბნელდება, ვეღარ უყურებ წყალს და თვალდახლჭული მიწევს. ჩარტმა, მაგრამ ძალიან ძნელი არის, თუ ტალღები დაიწყო, მაშინაც ძალიან ძნელია. ზოგადად ნებისმიერ ამიჩი, ნებისმიერ დროს ჩდება ბოქსზე ხო, თბილისის ზღვაზე ძირითადად მზის ჩასვლიდან მზის ამოსვლამდე შუა დღეს არასდროს დამჭერია გოგი. და ზოგადად ბევრს არ დაუჭერია, ჩემ მეგობარ სოსოს ყავს დაჭერილი 20-იანი პატარაზმისკენ ჯონის სპასტალო ყველაფერი, კიდევ მოგვიყოდა დიდი მადლობა ყველასთვის. ჯონის ყავს ჩანჩქერთან 40-იანი დაჭერილი, ჯონის ბევრი ყავს დაჭერილი 20-იანები და ესე შემდეგ. მე ყავს საკითხი 30-იანი დაჭერილი, იქითაც დაახლოებით 1 წელი. თავარი არის, რომ უბრალოდ ბევრისი არ ისის უბრალოდ დაბალთან ალგეთეც არ არის, მაგრამ დაჭერა ის არ არის შეხვიდე და მანოკებით არ მუშაობს. ასევე ძნელი იმით არის, რომ როდესაც დონკები თევზავთ ნაპირიდან გაჭიმულ ანკესებს გულისხმობ ჩაგდებულს, შეგიძლია მთელი დღე იჯდე კრესლოში ტივტივით თევზაო გაერთო, ლოქო რაღაც დღის რომელიღაც მონაკვეთში იკვებება. ეს ანკესები თავის საქმეს მაინც აკეთებენ, შენ ზიხარ ელოდები 1-2-3-4 დღე და ნუ ამაზე არ იღლები. კოკი ძალიან ძნელი არის, 24 საათი გადააბადა რაღაც მომენტი დაიჭირო, ძალიან ძნელი არის. ზოგადად მთვარეს წნევას ძალიან დიდი ყურადღება აქვს მისაქცევი, ზოგადად ამ ადგილასაც ახლა ერთი კვირის წინ ვიყავი ამოსული ზუსტად აქ. წყალი მომატებული არის, არ უყარს წყლის მატება, წყლის დავარდნა, წნევის აწევა და წევა არც არ უყარს, უფრო სტაბილური ამინდები. ეხა ღრუბელი მოდის, რომ შევადა ახლობით სავარაუდოდ 1-2 საათში გაწვიმდება მერე. თუ მოვასწრებ მაგამდე განახებთ როგორ მოძრაობს ეხოლოდზე, ეხოლოდ ის ამოცნობაც და კითხვაც არაა ძნელი. ახლობით ეხოლოდ უნდა 1-2 დღე რომ იყვეთ როგორ მუშაობს და როგორ წავიკითხოთ სწორად. ეხოლოდზე ბევრი არაფერი არ ვიცი რეალურად. მე მარტო ლოკოსფერო ვიცი რაც მჭირდება. აი სპინინგით რო დავზვერო იქ ქორჭილავი პროსაზანი და ახლობით ევროთ ვიცი, მაგრამ რო არ მჭირდება, ისე კარგად არ ვიცი, მაგაში მე ვერ დამიხმარებით. ეხოლოდი ანკესი პავადოკებს ვილაპარაკე მზაზე.
ძირითადად კოკზე გამახსენდა ახლა რას უკეთებ სატყუარად, ხო? კოკზე ძირითადად ხმარობ მიწის ჭიას, წურველას, აი ათაში ერთხელ ბაღალს. ორივე ჯერ თბილისის ყველაზე წურველაზე ყავს დაჭერილი, არა მაღაზიის წურველაზე. მე ხა მაღაზიის წურველა მაქნაკები. არის სხვა სპეციალური უფრო დიდი წურველები, შავი ცხენის წურველებს ეძახიან, მაგასაც უნდა გაინტერესებს თავის ვიდეოსაც დავდებ. არის უფრო დიდი, ძლიერი, უფრო ძნელად ხდება და უფრო სისხლიანი არის. წურველებს ვაცმევ იმ თავიდან რომლითანაც იწოვენ და ბოლო კუც ვაჭრირო არ შეიქვას და ბულც არ დაემსგავსოს. მიწის ჭიას რაც შეეხება უნდა იყოს ძალიან სქელი, თვითონ ნემსკავიც ძალიან სქელი არის. რაც უფრო სქელი და ბევრი არის, უკეთესი არის ლოკოსთვის. მაგრამ თუ ზოგადად იკვებება ლოკო, იმდეს იმასაც შეჭამს, ამასაც, ბაყაყსაც და თევსაც. რაც შეეხება თევს, კოკზე ძალიან ბევრ მცხოვრებას უკვია, რომ არავინ არ ხმარობს თევს. არც ცოცხალს, არც მკვდარს, არ ვიცი რატო, მაგრამ არ ხმარობს. რაც შეეხება უცხოეთს, უცხოეთი განსხვავებით საქართველოში არ უყვარს ლოკოს მოძრაობა სატყუარს. აი მაგასაც ამოდენი მიჩნევს რომ თქვენს დაწყებით მაგაში როგორც კი უნდა გამოძრავდება ფრთება ძირითადად ხმარობთ რომ თუ ლოკო არ ამოდის სკერიდან სიტყვაზე ამოდის 1-2 მეტრი აი ხდება მაშინ როდესაც ანწნევა იცვლება ან ხრუბელი ან წვიმა იმოსაოდნელი ოქო მაგ ყველაფერს წინასწარ ხდება სკერიდან ამოდის დაახლოებით 2 მეტრაზე და რჩება ის ჩადის და მაგ მომენტში ამოძრავებ ხოლმე მაგრამ ფრთხება მე ისე თავიდან მიწევს რომ ოკი ჩავარტყა, ვიმუშაო და ასე შემდეგ. რაც შეეხება, ხო, ეგ არის ერთად უცხოეთთან განსხვავება. უცხოეთში ტარდება კოკით ტურნირები, შეჯიბრები, რა ვიცი. ძალიან მნიშვნელოვანი არის კოკის ჩარტმის ინტენსივობა და რამდენჯერ ჩავარტყავთ, რამდენი ხანი დავისვენებ. თბილისის ზღვაზე როცა შევდივარ, დაახლოებით 15 წუთი ვერავე ერთად 15 წუთი გამობაში იმ ადგილას არ გამოჩნდა, ხო, გადავდივარ სხვაზე, ნუ იქ აზრი არ აქვს ესე იგი. მე ჩემი აზრით დაახლოებით 50 მეტრას ამოწმე, როდესაც ერთ ადგილას დგახარ გარშემო 360 გრადუსზე 50-100 მეტრას ამოწმე პოკეთ. თუ არის ცოტა იქითკენ ხმარო ბოქს და ხო 5 წუთი მაინც მოვა გვერდში ყოფი ლოკო. რაც შეეხება ინტენსივობას დაახლოებით, ну, როგორც კომფორტულია თქვენთვის, აი, ну, თან არც ჩქარა უნდა ჩარტა, არც ნელა უნდა ჩარტა. როგორც კომფორტულია თვითონ მეკოპისთვის. მეთე მოთევზავით უბრალოდ დაახლოებით 5 ჯერ ვარტყავ, ვისვენებ 40 წამიდან 1 წუთამდე, არის მომენტები ხოლმე რომ როგორ ვაკონტროლებ და ხშირად ვხავ ბევრჯერ 18-ჯერ 20-ჯერ ჩამიტყია. აფუჭებს ეგ სიტუაციას. ეს ყველაფერი არ ეხება პატარა ლოკოს, 10 კმ ლოკოს არა, მარტივი სამოძრავებელია ძალიან, ერთ ჩარტმაზეც კი რეაგირებს ადის და ის. და ზოგადად კომპიუტერზეობა არ არის დიდი ლოკოს დაჭერა, დიდი ლოკოს დაჭერა თუ ვინაც ლოკით დიდი ლოკოს გულისხმობს 60 და ასე პატარებს დაიჭერთ. რაც შეეხება სიხშირეს პატარა ლოკოზე არ მოხდება კონკრეტულად, შეიძლება ჩავარტყა 10 ჯერ, შეიძლება 20 ჯერ, სანამ თავს არ ამოწევს იქამდე ჩავარტყა, მაგრამ დიდის მოძრაობა ისეთი მარტივი არ არის, დიდს ვარტყავ დაახლოებით 4-5 ჩარტმა. ну მე ვიცი რომ ზოგადად წესი არის 1 წუთი, მაგრამ ვერ ვიცი და 30 წუთი ისე ვიცხებ ჩარტმას. ეგ თვითონ მეთევზეებზე არის, ყველა მეთევზეს სხვანაირად აქვს დაწერილი და სხვანაირი ფორმა აქვს და რამდენი ხანში ჩარტყას როგორ ეს არის უფრო პრაქტიკაში როგორ მიეჩვენა და რომელი გამართლებს უფრო. კიდე რა არის თბილისის ზღვას თავისი პრინციპები აქვს, წყალსაც აქვს სხვა პრინციპები, კალკინზე მაგალითად შუადღეს უფრო ჩერდება, ან დაახლოებით ვიდან საღამოსვლიდან ამის პირველამდე ორამდე მერე უკვე ვიძინებ ხოლმე. აქ პირიქით, აქ როდესაც მზე ჩავა მაშინ შევდივარ და მზე რო ამოდის გამოდივარ, ძირითადად ღამე ვმუშაობ აქ.
სხვაგანაც არის კახეთში იქით რაც შეეხება დამწყებებს დამწყებებისთვის თბილისის ზღვასასტია დაგრძალული არის მის გეოგრაფ 6 წელში ორჯერ დაჭერილი სხვაც ბევრი არ ვიცი სამი კაცი ვისაც დიდი ლოკო ყავს დაჭერილი თბილისის ზღვაზე სოსო და ჯონი ვიცი მეტი არაფერი არის მოკი წართული არის ზოგადად ეს წყალსაცავი რატო მაგაზე პასუხი მე არ მაქვს ალბათ უფრო ისეთად შეიძლება წავიდეს დამწყებ მეთევზე ან კერძო ტბაზე მაგალითად როგორც ის ზიარზე ყავთ ლოქო ბევრი დებედაზე კახეთისკენ არის ტბები ალგეთზე ალგეთი საკმაოდ ძნელი არის ალგეთზე დაახლოებით რომ გავიხსენო ხა დაახლოებით 10 წასვლაში რაც ვისწავლე უფრო კაი შედეგები მაქვს დაახლოებით 6 წასვლაში ერთხელ ვიჭერ 6 წასვლაში ერთხელ ნიშნავს რომ ერთი დღე რომ მივდივარ დილას ჩავდივარ და 24 საათი არ ჩერ არ საჭმელად გადმოვდივარ არც არაფერი ვარ ნავში მთელი დღე ვმუშაობ დაახლოებით 6 წასვლაში ერთხელ ვიჭერ ეს ალბათ იმის ბრალია რომ ზოგადად უნდა აკონტროლოთ მაშინ ბარომეტრით არის სპეციალური საიტები სადაც მივთითებ საათ რაზე თევზობ თბილისში აიში რა თევზზე თევზაობ, გიწერს რომ ნავიდან თევზაობა შეიძლება თუ არა იმ დღეებში. Ну, დაახლოებით ხანდახან ამართლებს ხოლმე, ხანდახან არ ამართლებს. ესე ვერიტყვი, მაგას არ უნდა დაუჯერო, არც მაგას, არც მთვარის წესი არ უნდა შეხედო, რაც უფრო ხშირად წახვალ, უფრო დაიჭერ. მთვარი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგაზე ორი აზრი არა, მაგრამ ეგრე რომ მთვარის უფრო და აი დღეს მთვარი არის წავიდე, ეგრე არ არის. როგორც კი დრო გამოჩდება, მაგას წახვიდე, ну, სხვა შემთხვევაში ესე ვერ დაიჭერ. სალი რა გამოჩა ამოსაყვანი ბადები ისა ეს მაგრამ ისეთი არაფერი არა შეიძლება ასევე კოკები საქართველოში არ კეთდება სამეგზო სამეგობროში სოსო აკეთებს ხოლმე ძალიან კაი ხელები და ძალიან კაი კოკებს აკეთებს მაგრამ ესე რო ვინმე ყიდეს ადრე იყო ალიკა ვინც მასწავლა წასულიარი საზღვარგარეთ ა მოვიკითხავ აქედან ის ბევრი რამე მასწავლა სხვათა შორის მთელი ერთი წელი ერთად ვიარეთ ძალიან ბევრი რამე ადგასგან ვისწავლე ადრე გაკეთებდა ეს კოკი მაგის გაკეთებული არის ესეც და მეორეც კოკის ყიდვა რო გადაწყვიტოთ და უცხოეთში უნდა იყიდოთ თუ ყიდვას აპირებთ თუ ტოკარს მონახავთ თუ ოდნავ ხელი გაწაფული მაგის მსგავს საქმეში არ არის რთული კოკის გაკეთება ფოტოებს და სავარაუდოდ ვიპოვი, რამდენი გრადუსი უნდა კონდეს დახრილობა მონაცემებს, ეს თვით ფოტოების მეშვეობით წესი დავდგმითო. რაც შეეხება უცხოურ ბრენდებს, აქვს მეთქეთს გაკეთებული, დღეს მომის ახლა ჩემ მეგობარი აჩი, აჩიმ გამოიწერა, დღესაც უნდა ვნახოთ. თუ მოვიდა დავდებ მაგის ვიდეოსაც, როგორი კოკი იქნება. ჩავამატებ თუ არა და არის ფოქსაც აქვს გამოშვებული მაგრამ აქვს თხელი და ღრმა წყლისთვის ექსისულელე არის ძალიან არასწორი არის არ არის ესე ერთი თხელი წყლის მეორე სქელი წყლისთვის და მაღალი სიმაღლე და ღრმა წყლისთვის ესეთი არ არის კოკი თუ მუშაობს ყველგან კარგად მუშაობს შეიძლება უბრალოდ ცოტა ღრმად ჩაარტყა თუ სიტყვაზე არის 40 მეტრი და ფსკერიდან კიდე ლოქო ამოიყვანო ცოტა სხვა ხმაზე უნდა ჩაარტყა თუ 5 მეტრის სიმაღლეზე თევზაობ მარტივად პატარა იწკე პლასავით უნდა იხმარო ძალიან პატარაზე უნდა ჩაარტყა რა შეეხება სხვა მწარმოებლებს ყველაზე კაი მეპოვოს რასაც მივაკვლიე ალექსა არის უკრაინელი ეხა როგორც ბოლოს ველაპარაკეთ ჩემი მეგობარი კონტაქტობს მაგასთან ამან გონი კიდე აკეთებს მე რეკომენდაციას მარტო ყიდვისას მარტო ამ კოკებს გავუწევ არის ძალიან სუქი არ ტყდება არის ღუნება მეტალის კოკებს აკეთებს მარტო შეიძლება ეს ბევრი დახრა კონდეს თქვენ როგორც მიწონებათ შეუკვეთავთ და აკეთებს ყველანაირს ხელში ძალიან კარგი მასალა არის თუ წყალში ჩაგიორდებათ ტივტირებს არ იძირება ვერ დაკარგავთ თუ ლოკო და ატყავს ნავში დაგივარდებათ ნუ ხე შეიძლება ატყვეს რაღაცა და მეტალს ეგ პრობლემა არ აქვს ზოგადად ეგ პლუსია მეტალს სხვა ძირითადად რუსეთში აკეთებენ ევროსომსაც აქვს თავისი კოკები ევროსომიდან ბოლოს ეს რეზინა გამოუწერი არ ჩამომივიდა
მაგის მე იქიდან აღარაფერი აღარ გამომიწერია, მაგას რეკომენდაციას ვერ მივცემ. Ну, მოკლედ, ბევრი ფირმა აკეთებს რა. მე რაც მომწოს და ბოლოს დაახლოებით 10-15 წელი კუბი მქონია, რაზეც ბოლოს გავჩერდი არის ეს კუბი. ხელშიც ძალიან კაია, ძალიან სუფთა, შემილი 2-3 დღე გადავაბადე, ხელი არ დამეყალოს. ჩასადებიც კარგი აქვს, ფასი აქვს ცოტა ძვირი. ხილდა დაახლოებით $100 თუსწორად მახსოვს. სხვა კუბებში 40 ლარი მაქვს მიცემული. Ну, ეს ну, ჩემი აზრით ღირს რა, თუ გაქვთ მაგის საშუალება, ღირს. ძალიან კაი სისქე აქვს, როგორც ამისი თავის. ზოგადად დაუდებ კიდე, არის ძალიან კაი ვიდეოები ლოქოზე. კოკი თევზაობაზე არის ხმები გამოკვლეული, აი რო ჩაარტყავთ რამდენი ბგერა გამოდის, ეს ბგერები როგორი არის, ამ ბგერებს იწერენ ეს მეცნიერები და ნუ მოკლედ მაგ ვიდეოს დავდებ. ასევე კარგი ვიდეო მეთქეთს გაკეთებული სათევზაოდ, მაგებსაც თავს გადავავლებ, ძალიან დაგეხმარებათ. რატო გამახსენა, ეს ესე იგი, ეს ალექსა როგორც ვიცი ამ ხმებს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს, იწერს ამ ხმებს და როგორც რომ მიაღწევს იმ დონეს, მე რეპლიკის და 100% გარანტიას იძლევა რომ მუშაობს, თვითონ ტესტავს და მომოკლედ რა ვიცი გადამყვეს კაცს თავზე და ძალიან კაი კოპი გამით თევზობ მე 3 წელია. 30 კოინ ყავს აქ დაჭერილი. ტოლულების კენტვილის ზღვაზე 30-იანი ალგეთიც მაგრა იმუშავა. შენვაზე ძალიან კარგად მუშაობს, მოკლედ კოკი ძალიან კარგად მუშაობს. სადა. რა შეეხება ბოქს შეიძლება ხოლმე რომ აი იგივე თბილისის ზღვაზე თუ ალგეთზე თუ სადაც ვარ ხოლმე, რომ თავ ძალიან დიდი ხმაკ სიტყვაზე აქ რო ჩავარტყა, მოპირდაპირე მხარეს ისმის ძალიან. ხშირია მეთევზების გაღიზიანება, რომ მე და თევზს ნუ მივთხოვ და რაღაცა და ის ზოგიერთი ხოლმე მოდი აქ ჩაარტყი. ეგრე არ ხდება რა. ლოქოს გარდა არც ერთ თევზზე არ რეაგირებს. ეხოლოდსაც განახერთ. ესე მარტივი არ არის ახან ნეხოლოდი გაქვს, უცებ თევზი დაინახო, თევზ მაგასაც თავისი ცნობა უნდა. თევზს უბრალოდ იმით იცნობთ, რომ ამ კოკის ხმაზე რეაგირებს. ლოქო სხვა კოკის ხმაზე არაფერი, არც ქორჭილი, არც ორაკული, არც ქარიყლაპია, არც ნალიმი, არაფერი ნალიმი ჩვენ ამგონი არ აქვს. არაფერი არ რეაგირებს. მარტო ლოქო, მაგითი მარტივი არის, თუ ჩაარტყავ და დაგყვება 5 წუთი, 10 წუთი და ამ ხმაზე რეაგირებს, მარტივად ხდები რომ აქ თავისი სპეციალური სპეციფიური ხაზი, მაგასაც უშუალოდ პროცესის დროს განახით. არ არის მაგის ძნელი სასწავლებელი, ერთი სიტყვით და ერთი შეხედვით შეიძლება ცოტა რთულად მოგეჩვენოთ, ეხლა ის გარჩევა ზოგადად რა არის, რასად არის, მაგრამ დაახლოებით 2 დღე უნდა უფრო რთული არის კოკის ჩარტვის სწავლა. მაგრამ ისეთი არაფერი არ გამომჩა, თუ რამე გამომჩა სახლიდან დავამატებ ვიდეოს, როდესაც გადავხედავ, ეხა შევალ გადავიდე პროცესს. რაც შეეხება ამ ამოსაყვანს ძალიან ტანკეს, მინაიდან რადგანაც ამას არ აქვს ნუ კოჭასავით არ მოქმედებს, ესე იგი რუად როდესაც ჩაშვებული არის წყალში ამოყვანისას ბარაბანზე არ იყრება, ეს მთელი თოკი გეყრება ფეხებზე, შეიძლება მარტივად კვანძი გაიკეთოს. ქონია ეგეთი მომენტი, რომ როდესაც ლოქო ამოდის და ხედავს ბოლო გაბრძოლება მაშინ აქვს, მაშინ ფრთხება რომ წაუღია, ხელი დამწვია და გამიშვია და ფეხზე მქონია მოგმული იმის მე სულ თოკი თუ ისვლევ კამარზე კარაბინით თავს რო არ ჩამიგდოს. ეგეთი ცუდი მომენტები არის ხოლმე. ნუ ალგეთზე რამოდენიმე კაცი არის მაგით კარგად ცვლილი, მე რაც ვიცი და მე რასაც შევესწარი უშუალოდ იმ დღეს იქ ვიყავი, რო ამოტივტივდა ის კაცი, ნუ მაგისთვის არის ეს რო კარაბინი. რაც შეეხება კიდე უსაფრთხოებას, მოპირდაპირე მხარეს არის წყალი, საიდანაც გადის ხოლმე, იკეთებს დიდ ორმოს და შიგნით თითრევს, შემოსაზღვრულია წითელი ხარ, წითელი ბუიოკებით, იმ ადგილას მუშეხავთ, ყოველთვის აკონტროლებთ. მე მომივიდა ეგეთი ვარიანტი და ძალიან გადავრჩი. ზოგადად ესეც ცოტა რთული სახმარია, როდესაც ამოიყვანთ, ეცადეთ რომ დაახვიოთ ეს თოკი და ერთ ადგილას დადოთ და ფეხში არ მოგებათ. თუმცა დამწყებებისთვის მაინც ამას არ გირჩევდით, იმიტომ რომ ცოტა რთული არის.
მაგრამ ბევრად სასიამოვნო არ ვიდრე ანკეტით ამოყვანის პროცესი, მე ბევრად რომ ამწონს ეს. არა, შეხება კოკის ჩარტმას. კოკის ჩარტმა ჩარტმისას ხელში გვიჭირავს. ეს მე პირადად ესე მიჭირავს. ბევრი არ ვისაც ესე უჭირავს, მე უბრალოდ ამ თითით, აი ამ დახრილობასაც ვაკონტროლებთ, მაგიტომ აქვს ესე კომფორტულად გვწნობ თავს. არიან ადამიანები, ვინც მაჯას არ ხმარობენ და უბრალოდ ხელი კაი ხმა ის მიყურს ეს ხმა. მოკლედ არის დავიბენი, ზარზე დავიბენი. არის ადამიანები, ვინც მაჯას, აი მე მაგათათ ეს გაშეშებული მაქ და მაჯავს ხმარობ. ამ ბოლო მომენტში. არიან ადამიანები, უბრალოდ აი ამას სტამთითებს კეცავენ. აი ამას აკეთებენ. მე მაგას არ გიჭირთ, მე გიჭირთ რომ ეს აი ამ თითებში კარგად გეჭიროთ, ეს თითი აქ კონდეთ და ჩარტ. რაც შეიძლება ახლა ჩარტ. ჩარტით დაახლოებით ესეთ გრადუსულ მდგომარეობაში ჩადის წყალში, ნუ გააჩნია რამ სიღრმეზე თევზაობთ, დაახლოებით 10 სანტიმეტრი უნდა აი ჩასვლიდან ამორტყმამდე. ჩასვლა და ამორტყმა რო იყოს 100%, დაახლოებით 80% უნდა იყოს ერთი სიჩქარე და ბოლო 20% უნდა იყოს მაჯის ამორტყმა. ვიდეოში ზოგადად ხმა არის მის ხოლმე, არც ტელეფონიდან გადაღებულში, არც კამერიდან გადაღებულში. ეხლა ვერ გაარჩევთ ცუდი ხმა რომელია, კარგი ხმა რომელია. უბრალოდ წყალში უნდა ჩადგეთ ხოლმე, აი ესე. მუხლებამდე წყალში უნდა ჩადგეთ და ფეხებში გძნობთ ვიბრაციას. აი რა უკვე მიხვდებით რომელია კარგი და ცუდი. ამთვათ აი აქამდე და ესე ღრმად ჩაყოფაც არ უნახოთ. დაახლოებით მე აი ესეთ სიმაღლეზე ჩამოვს წყალში. აი დაახლოებით ხო ესე. ესე რა შეიძლება აი უფრო ხელში აი დამავის და ლოქო ზოგადად რა სიღრმეებზე არის. ესე 40 მეტრას სიღრმეში არ ხვდება ხოლმე ლოქო. ლოქო არის 3 მეტრიდან დაახლოებით 20 მეტრამდე. მოკლედ დავიწყოთ ეხოლოტით. გვაქვს რამოდენიმე ფუნქცია ხედვის, ეს არის ტრადიციული. დავიწყოთ ტრადიციულით. ესე იგი, მე მაქვს ჩაშვებული ახლა სიმძიმე, აი ახლა ვამოძრავებ ზემოთ ქვემოთ. ჩათვალეთ ეს ასე გულის კარდიო როგორიც არის ხოლმე. აქ იწერება რა ხდება ამ მომენტში და ეს არის ისტორია. ეს ქვედა ხაზი არის ჩემი ნემსკავი, მეორე არის სიმძიმე და კარაბინი. ესენი არის უბრალოდ თოგზე მაგ გაკეთებული კვანძები, რომ მეტრები ვიცოდე და სწორად ხელში კომფორტულად მეჭიროს თოკი. ამის ასე ამოწევა, ჩაწევა, ყველაფერი ჩანს. ამის შეიძლება მგრძნობელობის მომატება, შეიძლება ფერების შეცვლა, ძალიან კომფორტული აქ გვიწერია, რამდენი მეტრი არის სიტყვაზე. აი აქ არის ნავი და სიმაღლე არის 14.2. წყალში არის 20 გრადუსი. ეს არის ბატარის რა მდგომარეობაში აჯდება თუ დატანილი არის. ეს არის საათი, საათი ძალიან მნიშვნელოვანია. ვითვლი ხოლმე წამებს, რამდენ წამში ერთხელ ურტყავ. რა ვიცი, ეგეც მეხმარება. ეს არის ტრადიციული, რაც ნიშნავს, რომ 360 გრადუსზე ანახებს, გარშემო დაახლოებით 50 მეტრში რა ხდება. ეს არის ფსკერი, ფსკერიდან ამოვალო თუ ჩავა. ეხლა ჯერჯერობით თევზი არ ყავს. გადავიდეთ მეორე ფუნქციაზე. ეს არის უშუალოდ ნავის ძირში რა ხდება. ნავის გვერდზე აღარ ანახებს, უშუალოდ ნავის ძირში კონკრეტულად რა ხდება. ეცადეთ ხოლმე, სადაც ეხოლოტის თავი არის ჩაშვებული, ჩემ შემთხვევაში ნავის ბოლოს, მატორი სადაც განდება იქ მაქვს ეხოლოტის თავი, იქვე უნდა ჩაუშვათ ანკესი, რომ კარგად დაინახოს.
კარაბინი და ნემსკავი. თუ დინება არის, დინებიდან ცოტა გააქვს და ცოტა ჭირსკვლად მაგროს სენსიტურობას უმატებ და უფრო კარგად ხედავს. ამ ახლოს დამატებით კიდე კარგი რაც აქვს, ეს აქვს რუკები, ნუ საქართველოს რუკები გარმინზე არ არის ატვირთული, მაგრამ მე თვითონ ხატავ, ნუ ამას ვრთავ ხოლმე. რეკორდინგს ვაძლევ, წელს მარტო ამ ადგილებში ვიყავი. შეგიძლია უბრალოდ მონიშნო, აი უბრალოდ იქითაც ვიყავი. ხო, აი მაგალითად ამას განახებთ. აქაც ვიყავი, აქ მონიშნული მაქ კარგი ადგილები. ნაპირიდან სათევზეოთ, აი ყური არის გაკეთებული, ამ ფერებსაც მე თვითონ ვარჩევ. სიტყვაზე წითელი არის 15 მეტრამდე, ცისფერი და მუქი ლურჯი უკვე სიღრმეებს ნიშნავს და მწვანე უფრო თხელი არის, ეგრე მაქ გაკეთებული. შეგიძლიათ აი აქ მონიშნოთ რაღაც ადგილები, სადაც გინათ რომ ჩააგდოთ. აი აქ ხეები არის ჩაძირული, ვინც იცის ლტოლვილებთან, ეგ ხეები მაქ მონიშნული, იმიტომ რომ ხა დატბორილია და მე მაინც რუკაზე მაქ. Ну, ჯერჯერობით ვადგენ ამ რუკებს, თუ ბოლომდე შევადგენ, მე ფოტოს გადავუღებ. არის კიდე ესეთი მესამე, რაც ახლა უბრალოდ გავარტ. ეს არის ჩათვალეთ ნავი, აქედან აქამდე არის ნავს და ფსკერს შორის მანძილი, ეს არის მარცხენა ხედი, ეს არის მარჯვენა. ეს ჩვენს მარჯვნივ არის ეს სურათი, აქეთ არის მარცხენა. ეს თეთრი ხაზი რაცა, ეს ჩათვალეთ არის ნავის ნავის ხაზი არის, რა ნავი ტოვებს ამას. აქედან აქამდე, ან აქედან აქამდე არის სიღრმე. სკერამდე. აი აქ შეიძლება პატარა წერტილები გამოსცეს, მაგასაც ფოტოებით განახებ. შეიძლება ქვები იყოს, მოკლედ ამის წაკითხვა ცოტა უფრო რთულია. ამას არ ვიყენებ ხოლმე. აქ გაერთიანებული ამას თუ ვათვალიერებ ხოლმე, ან ამას თან რუკა და თან ეს ტრადიციული სონარი, მაგრამ თავარასაც ვიყენებ ამას. ეს მაგ ორი გაერთიან, მაგ გარშემო რა ხდება და თვითონ ნავის შეიძლება გამოჩდეს. რაც ნიშნავს, რომ სადღაც ახლომახლო არ, თუ გაწითლდა ნიშნავს, რომ აქ არის. მაგრამ თანამედროულად ესეც მაგ ვიცოდე, უშუალოდ ნავის ციში თუ არ მოს. აი ამას ცოტა უნდა დრო. კიდე ვიტყვი, რომ ეს დაბლითა არის ნემსკავი, ეს არის კარაბინი, ესენერ კვანძები, ამებს ხედავს ხოლმე. ეს მძნობელობას რო დაუწიო, ამებს ვეღარ დაინახავს. აი ფსკერზე ეს უკვე ლოქო არის. გოპის ჩარტმის გარეშეც გამოჩნდა, რო გავამოწყავე რატომღაც. აი ხა ჩადის დაბლა. ეს ტრაისე შემოვიდა და ჩადის დაბლა. სამას დაიკარგა. ან დაფთხა რომ გავამოძრავე და მაგითო გამოშდა. ეხა ჩავარტყავ ბოქს 5 ჯერ და ეს დაველოდები რა მოხდება. ეხა 5-ვე ჯერ კარგად ჩავარტყი, თუ კარგად ვარტყავ ხოლმე ძირითადად 4 ჯერ ან 3 ჯერ ვარტყავ, თუ არა და 5 ჯერ ვარტყავ. აი ხა ველოდები წამებს ვითვლი, რომ ამ წამზე ჩავარტყი და რა რამდენი ხანი გადის. თუ დიდ თევზზე თევზობ, თუ პატარაზე თევზობ, იქამდე ურტყავს, ან ამ არა მოახლო. პატარები მარტივი საკონტროლო არის. ახლა ადამიანში რამდენი წამი გავიდა, დაახლოებით 20 გავიდოდა. დაველოდები და კიდე ჩავარტყე. ძირითადად ამოძრავებენ ხოლმე, აი თუ ეხოლოდზე არ ჩანს თევზის მოძრაობა. მაგ მომენტში აი ეს რამოდენიმე ჯერ 1 2 ჯერ გამოძრავებენ, რომ ვიბრაციით ლოკო მიხვდეს სად არის და მოაგნოს მაგ ვარიანტში. მაგრამ როცა ან მოდის თვითონ ლოკო ეკრანზე ჩანს, ან ახლოს არის ნემსკავთან, მაგ შემთხვევაში სუგაჩერებული მაქვს ხოლმე ხელი, არ მომძრავებ. ეხა ჯერჯერობით არ ჩანს, ან ჩაგვიარა, ან დაფთხა. არა, აი ზემოთ არის, მგონი. აი გამოჩდება. ახლა ზე ჩადის, რომელი საათია, 9 ხდება. ენერგო დაიწყეს აქტიურ მოძრაობას. შეიძლება საერთოდ ხავართ იახტ კლუბის შემდეგ ყურეში.
ვინც იცის მეთევზე მას შავიგია სადაც იყო მაგ ადგილას ყურეში ვდგავარ ამ ადგილას დავზვერავ გადავალ მე მოვედა პირამ ხარეს შეიძლება ამ ადგილას იყოს შეიძლება საერთოდ არ იყოს ну ай ам чартмებს შორის იძახია რომ უნდა იყოს წუთი მაგრამ რაღაც ვერ ვით მე ხოლმე უფრო მალმალე ვრტყავ დაახლოებით 20 არა მაგრამ 30 წამში 40 წამში ერთხელ ვრტყავ ხუთჯერ ხოლმე დაახლოებით 15 წუთი ვჩერდები ერთ ადგილას თუ ვერ შევამჩნია ვერაფერი ის ხაზი არის ხა ლოქო იყო მგონი ამოტრიალდა აი ეს წავიდან აი ეს ამ მომენტში იყო ჩვენ ნავთან მარჯვნივ. თუ ამოტრიალდება და მოდის მაგ შემთხვევაში კოქს ესე აღარ უტყავ ხოლმე. აი ცოტა ზემოთ დადის ლოქო. შეიძლება იმის ბრალია რომ წეღან თევზი ხტუნაობდა და წნევა ალბათ აწევა ფსკერზე და უფრო ზემოთ არის თევზი ამოსული. მე მაქ ნემსკავი ჩაშვებული 10 მეტრაზე, სულ 14 მეტრის სიღრმე. აქვე кайსაა რო გვაჩვენებს GPS-ით რა სიჩქარით. აი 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 მივიდა. მივიდა. აი ხარის. აი ჩავწდა. აი რო წავა ხოლმე ნემსკავიდან, ბევრჯერ ჩარტყმა არ არის დაახლოებით 1-2 ჯერ, ან 3 ჯერ მაქსიმუმ ვურტავ ხოლმე რო ამოტრიალდეს. თუ პატარა არის ბევრჯერ და თუ დიდი არის ცოტა ჯერ. იცით უფრო მოფრთხილება. ან თუ აღარ ამოტრიალდა, მე რე უფრო ვურტყავ. მოკლედ ეგ პრაქტიკაში ყველა თავისებურად აითვისებს მომავალს. ეს წონა ხა რო იმას აუქნათ, რაც უფრო დიდზე არის გაშლილი, ხოლმე რაც უფრო სიღრმე არის, სიღრმეში უფრო პატარა ჩანს. აი ზემოდან რაღაც ჩამოდის, აქეთაც რო გამოჩნდა, ეგ ნიშნავს, რომ უშუალოდ ნავის ძირში იყო და არა სიტყვაზე გვერდზე. აი ნავიდან უკვე გვერდზე 5 მეტრაში აღარ ხედავს ეს დაყენებული მოკ დაახლოებით ეგრე. აი მაინც ზემოთ მოძრაობს. აი ესეც თევზია. ეს შეიძლება ახლა მაგალითად იყოს სხვა თევზი. უშუალოდ უკვე როდესაც კოკის ხმაზე რეაგირებს, მაშინ ხვდები ხოლმე რომ ლოქო არ თორე ესე რომ თქვა რომ ეს ქორჭილა ორაგული თუ ლოქო თუ კარიყლაპია ეგრე ვერ იტყვი. მაკდონეზის სამწუხაროდ მე არ ვიცი ხოლმე ეს გამოყენება. აი რაღაც არა. მგონი კი, კი. აი ესე ახლა განახევთ, აი ეს არის თევზი ხო სიტყვაზე. თუ ვერ ხედავთ, აი ამოვიდა, ისევ შეხედა და დაბლა წავიდა. აი ხა ჩავარტყავ რამოდენიმე ჯერ წესით და ამოტრიალდეს ის. ეს პირს რო არ კიდებს, ნიშნავს იმას, რომ ან ცუდი ამინდია, ან ხა არიკვებება, ან ქვირითი არის, ბევრი მიზეზი არის. თბილისის ზღვაზე ყველაზე ხშირი არის ესეთი მომენტები, რომ უბრალოდ პირს არ კიდებს. ამოდის თევზი არის და პირს არ კიდებს. ზოგადად ესე თევზი ყველგან არის. და თუ ეს ერთხას შეუერთ და ვერ ხვდებით რომ აი თევზი არის თუ არა, აი ჩემ თოქს გავამოძრავებ ხა და რაც დარჩება ის თევზი არის. აი ხა ჯერჯერობით არაფერი არ იყო. ნუ ხა დაფთხება თევზი ამ მოძრაობაზე ისევ დაუძახებ და ამ. ნუ ეს პროცესი გრძელდება საათები ხოლმე და მაგიტო ვიძახი რომ ძალიან რთული არის ბევრი მოთმინება საჭირო, რომ რაც სიტყვაზე არ დანებდა სახში რა წახვიდა და ზოგადად ამ თევზაობას არ შეეშო. ბა ძალიან ბევრი არის, ვინც იყიდა ხოლმე თევზაობდა და უბრალოდ ვერადავერ დაიჭირეს და უბრალოდ გაჩერდა. ნუ ეგრო არ მოხდეს თბილისის ზღვაზე ზოგადად არ უნდა თევზაოთ. თუ თევზის დაჭერა ძალიან გინდათ. რა შეიძლება ჩარტყმას მე უფრო მქონია ყოფილა 3 მეტრაზე ჩამიშვი 2 მეტრაზე და იქაც და დაუტყია პატარას აი დიდი მაგერთაც სოსონ დაიჭირა ალგეთზე 2 მეტრაზე ქონა ჩაშვებული
ამოვიდა ეგრევე და რა მე უფრო მაგ ხოლმე ფსკერთან ახლოს რომ აქ ჩაშვებული ფსკერიდან ფსკერზე მწორი ლოქო რომელსაც ჩავარტყავ და ამოდის ეგ უფრო იღებს ხოლმე ჩემ შემთხვევაში შეიძლება მაიზამაის ფსკერზე და დაბლა არ გამოჩდეს და ეგრევე გვერდიდან შემოვიდეს შეიძლება ხა ცოტა თულად ახსაქმელი იყოს მაგრამ პრაქტიკაში 1-2 დღე უნდა რომ მარტივად ახლა წაიკითხოთ ეს ვიდეო. ამაზე ბევრი არის ხო ის წაკითხვაზე ვიდეოები. აი გაგვწდა ახლა რა. კარგი იმიტომ არის ზემოთ ყოფნა ნემსკავის რომ უფრო მარტივად გვაგნებს. და არის უფრო დაბლა არის, სკელზე უფრო დიდი არის ფართობი და ვერ პოულობს ისე კარგად. აი 3-5 მეტრაზე ძირთადად თუშვებენ ხოლმე, აი ეს რაც ვიცი, ეს უცხოელები აი ესე 3 მეტრიდან 8 მეტრამდე. მოკლედ ახლა ცოტა ამოვწევ. ავაკანებ დაახლოებით 6 მეტრას. აი ეს კვანძებიც მაგიტომ აქვს, რომ აი ეს გაუკეთო ხოლმე. ანახე ეს. ამას დავიჭერ ხოლმე, ესე ჩაუშვებ. ურწავ ბოქს თუ გამოჩდება ხელში ავიღებ და აი ესე გადავიყვან და დარტყმის მომენტში გავატან და ამოვარტყავ თუ არა და ხელი როარ დამეღავს უბრალოდ 250 გრამი ესე შეიძლება არაფერი არა მაგრამ ხელი დღე რო გიჭირავს უკვე გეღლება ხელი ამაზე ესე ვაკეთებ ხოლმე აი ეს კვანძი ჩანდა წერან ხაში გავამოძრავებ რო ზედა მიხვდეს რო დაბლა ვარ და ქვედა მიხვდეს რო აქ გამოძრავება მაინც არ მოწმოთ. აი დაბლიდან დაიძრა. შეიძლება იყოს წნევი ზრალი შეიძლება ეს კაია უშენში. დარტყავს ეს. სკოთან აღბირი. უბავშვები მოვადო ძულას. დავიდა. რაღაცა მოიწონა. იპოლო კარგი ჩავარტყი. ისე მოდის. ნუ რაღაცა არ მოწონს. ხამიკეთი სურველა. შეიძლება ბაყაყი შეიძლება ჭია მაგრამ სიმართლე ვთქვათ თუ ჭმელი იყო ეს ლოქო იმასაც შეჭამა და ამასაც ამბენჯერ გოკი არ უნდა ჩაერთყა მაგრამ რომ მოვატრიალო მაგითო ვაკეთებ ეს როგორც კი თავს ჩაწევს ეგრევე ჩავარტყა მოდის რას გონიც საკმაოდ შენ პირველი ძალიან ცუდად ჩავარტყდა. ცუდი ხმა ქონდა. მოდის. მთელი ამ დროის განმავლობაში 300 გრამი ხელით მიჭირავს გამოცდა. პადიონებზე ზოგადად ესე პადიონებზე უნდა აიღოს უკვე. ამორდია. აი მარტივად მაშინ გავაკეთოთ ვითომ აი გარბის. გამოიკიდა. აი ვითომ კიდე გავაკეთე. ერთი ჩერტყმა წესით უნდა იყოს. სანამ თავს არ მოწევს ამას არ გავიშვები. დაბლა დაუძევთ, დაბლა წავიდა წავიდა.
სიგანეშია წასული. გაგრე. Черда есть. Если к неба, к свечу и беги его, еще неба, рваться, жить. Хопила момент, и родиди хопила, да, патаразолико, но я не берегит. Не ламу дис, гаргия. ახლობით რო ახსნა მეთოდი არის ესეთ შემდეგნაირი. Ну, ბევრნაირი არ, მაგრამ ხა ბევრი წურბელი არ მქონა და ესე გავაკეთე. Ну, ქვედაზე ყოველთვის ესე ვაკეთებ. ერთ ზალს ესე ناسკივით ამოვაცვავ. ზედა ნემსკავის როლი არის ყოველთვის დაბლითაზე ჭდება. ზედასი არის, რომ უბრალოდ ბევრი წურბელი დაეტიოს, ეს დაფაროს ესე და ну ამოდის ამი საჭმელად რეალურად. ამი საჭმელად რომ ამოდის, ეს უკვე პირში აქვს. თორე ძირითადად ახლა ეს ნემსკავი რო არისო და ესე ბუკეტივით იყოს აგებული. ამოვიდოდა, ამას შეჭამდა, წავიდოდა. ამოვიდოდა, შეჭამდა, წავიდოდა. Ну ნემსკავს პირში არ ჩაიდებდა, ეგეთი დებილიც არ არის. თავის ძირითადად ვაჭრი ხოლმე. აიმიტომ რომ მე მრგვალდება და იკრავენ ერთმანეთს და მრგვალდება და მოკლედ თავებს ვაჭრი წინა დღეს შეგიძლიათ წურბელას სისხლი აჭამოთ ან მიწისჭიან რა ვიცი. მე შეგიძლიათ აღფერიც არ აჭამოთ. ზოგადად თუ ოქო კარგად იკვებება ყველაფერს იღებს. მე ბოლოს უკვე ვრეცხავ ხოლმე ნემსკავებს. კარგად რო სუნი არა იგიდოს. ზაფხულში ასევე მიწის ჭიასეც. ეს იგონდა ეს. მე მგონი ყველაფერი განახეთ, ერთად ერთი ამოყვანა არ მინახია. უბრალოდ ამოგყავს პირში კიდევ ხელს, ხელთათმანით. თუ ხელზე გაკაწრავს, სპირტი დაისხეთ, იმიტომ რომ მაინც ბინძური რაღაცებით იკვებება ლოქო. ან სხვა დიდი არაფერი. თავი კიდე გაშვება.